ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქციამდე 4 საათით ადრე დედაქალაქში საავტომობილო მოძრაობა აღარ შეიზღუდება. რამდენიმე წუთის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრო მიიღო გადაწყვეტილება, რომ რუსთაველის გამზირი თავისუფლების მოედანი და მიმდებარე ქუჩები აღარ გადაიკეტება. მიუხედავად ამისა, მთელი დღის განმავლობაში აღნიშნულ ტერიტორიას შინაგან საქმეთა სამინისტრო და მერიის მიერ გამოყოფილი ჯგუფი გააკონტროლებს. აქციის მიმდინარეობას არასამთავრობო ორგანიზაციებიც დააკვირდებიან. გვანცა პაპავაძე იმყოფება რუსთაველის გამზირზე, გვანცა რა ხდება ამ წუთებში. წუთებში რუსთაველის გამზირზე ვითარება საპატრულო პოლიციის თანამშრომლები აკონტროლებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილებით აქციისათვის რუსთაველის გამზირი და მისი მიმდებარე ტერიტორია აღარ გადაიკეტება. სამინისტრომ ეს გადაწყვეტილება მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე მიიღო, რათა აქციის მიმდინარეობისას სატრანსპორტო მოძრაობის სრული პარალიზება არ მოხდეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაში ნათქვამია, რომ სამინისტროს მიზანია პოლიტიკური პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შეკრების შუდაბია ინფორმით ჩატარება უზრუნველყოს და არ დაუშვა საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევა. როგორც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, რუსთაველის გამზირზე სცენის მონტაჟი ამ წუთებში მიმდინარეობს. სულ რამდენიმე წუთის წინ აქ მოვიდა ნაციონალური მოძრაობის წევრი გიორგი კანდელაკიც. შინაგან საქმეთა სამინისტრო აქციის მონაწილეებს აფრთხილებს, რომ მათ ეკრძალებათ იქონიონ ცეცხლსასროლი ადვილად აალებადი ან ფეთქებადი ნივთიერება, ასევე ცრემლსადენი და მომწამლელი ნივთიერებები. დღეს რუსთაველის გამზირზე მიმდინარე აქციისათვის მუშაობს მეცხიარხის საინფორმაციო სამსახურის რამდენიმე ჯგუფი. მომდენათა განვითარების შესახებ კი ჩვენ ინფორმაციას უკვე მომდევნო გამოშვებებში შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა. გვანცა პაპავაძე საუბრობდა რუსთაველის გამზირიდან, სადაც დაახლოებით 4 საათში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქცია დაიწყება.